Xaşuris munitsipalitetis mermada sakrebulos tamjdomarem tanamshromlebtan erta dagvistos omis me14 tslistavtan nakavshirobit chindises gmirebis memoriali gvirguni chiamkes. Gaixsenes 14 tslis in ganvitarebuli mavlenebi da isaubres ramdenad mnishnelovani iqo mati tavdadeba samshoblostus. საქართველოს ისტორია არის თავისუფლებისთვის ბრძოლა, არა მარტო ახლა, არამედ მთელი მისი არსებობის მანძილზე ჩვენი ხალხი იბრძოდა თავისუფლებისთვის და ჩვენ გვყავს გმირები, რომლებსაც ყოველთვის უნდა მივაგოთ პატივი, მადლობა მათ თავდადებისთვის, ამ გმირობისთვის მადლობა მათ ოჯახებს და ჩვენ ასევე ჩვენ მომავალ თაობასაც უნდა დაუტოვოთ ეს ტრადიცია, რომ არა მარტო ახლა, აი თაობების მერე ეს ხალხი აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, მოვიგონოთ და პატივი მივაგოთ. დღეს ჩვენ მიმყოფებით შინდისის გმირების მემორიალთან, ამ წმინდა დღეს ამ არაჩვეულებრივ მაწვილებთან, რომლებმაც უყოყმანოდ გაიღეს სიცოცხლე საქართველოს ერთიანობისთვის და მთლიანობისთვის. ყველაფერი აქ არის სიმბოლური, ყველაფერი მათი უდიდესი ტკივილით არის გამსჭვალული და ჩვენ მომავალ თაობას აუცილებლად გმართებს, რომ თითოეული მათგანის დაღვრილი სისხლის წილ ვიცოდეთ მათი გმირობის შესახებ და ჩვენ უახლეს ისტორია და ჩვენ მომავალ თაობებს გადავცეთ აი ამ მწყინვალე ბიჭების ისტორიები.